გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ მაყაშვილი, თიბისის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერი. კარგი სიახლე ისაა, რომ ვარ ბოლო გამოსვლელი ლანჩამდე. თუმცა ხვდები, რომ ჩემი მოსმენა აქედან გამომდინარე ცოტა უფრო რთული იქნება ვიდრე წინა სპიკერების და ამიტომ მოდით ცოტა რომ გავხალისდეთ, ერთი პატარა სავარჯიშო გავაკეთოთ, სანამ დავიწყებ უშუალოდ გადავალ პრეზენტაციაზე. პირველ რიგში მინდა რომ მე ვიცი რომ თქვენ ბიზნესმენები ხართ და თამამი ხალხი ხართ, რახან ბიზნესის წამოწყება გადაწყვეტეთ და ამასთანავე საქმიანი აუცილებლად ყველას გექნებათ smartphone-ი, ხომ? თუ შეიძლება ყველამ დამანახეთ თქვენი მობილური ტელეფონი. ყველამ თუ შეიძლება დამანახეთ რომ დავწმუნდე რომ ყველას გაქვთ მობილური ტელეფონი. ეხლა ერთი თხოვნა მაქვს რომ თუ შეიძლება განბლოკეთ თქვენი მობილური ტელეფონები, ანუ ბლოკი მოხსენით ყველამ. მოხსენით? და გადაეცით თქვენს მარჯვნივ მჯდომს, ბლოკ მოხსნილი. თქვენს მარჯვნივ მჯდომს გადაეცით. ნუყურებთ ხელებში, გადაეცით. გადაეცით უკან არ გამოვართოთ ცოტა ხანი. მე მინდა რომ ეს მომენტი რაღაცნაირად ყველამ გაიაზროთ, ანუ პატარა დისკომფორტი ალბათ ყველას შეგექმნათ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ დიდი ალბათობით თქვენ მარჯვნივ მჯდომზე ან არაფერი არ იცით, ან უარყოფითი დამოკიდებულება წესით არ უნდა გქონდეთ, ხო? ეს იმიტომ ხდება, რომ ზოგადად ნდობა არის ძალიან რთული რამე და ამავე დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი ადამიანებისთვის და ყოველთვის ასე იყო. ამიტომ დღეს ვისაუბრებთ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ნდობა და როგორ უნდა შევქმნათ ნდობა მომხმარებელთან. ეხლა ის რომ ნდობა იყო ყოველთვის პრობლემატური რესურსი, პრეზენტაციას ქვია თავი თუ სახელი, ან ცნობილი გამონათქვამიდან თავის გატახვასთან და სახელის გატახვასთან დაკავშირებით და თავიდანვე ვიტყვი, რა თქმა უნდა, თავის გატახვა ჯობია და ამაზე ასე ვთქვათ, გავვრცელდები. ოკეი, ცოტა სხვანაირი სლაიდი. ესე იგი, აქ არის წარმოდგენილი ორი ფოტო, რომელზეც აღწერილია ორი ხელის ჩამორთმევა. ანუ ადამიანები ყოველთვის ცდილობდნენ რაღაც რიტუალებით, სხვადასხვა სიმბოლიკით, ასე ვთქვათ, მეტი ნდობა გამოეწვიათ ერთმანეთში და ერთ-ერთი არის ხელის ჩამორთმევა, რომელიც როგორც ამბობენ, მოდის იქიდან, რომ ასე იგი, როდესაც ხელს ართმევს სხვა ადამიანს, ესე იგი ხელში იარაღი არ გიჭირავს და სანდო ხარ. ეხლა მარცხნივ და მარჯვნივ განლაგებულ ფოტოებს შორის არის 29 საუკუნე განსხვავება. მარცხნივ არის გამოსახული ბაბილონის მეფე, რომელიც თავის მოწინააღმდეგეს ართმევს ხელს, ასე ვთქვათ, თანხმობის და შერიგების ნიშნად თუ სანდოობის ნიშნად ჩვენ რა თქმა უნდა ზუსტად არ ვიცით, ხოლო მარჯვნივ არის ჩვენთვის ბევრად უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანი ისტორიული ფოტო, ეს არის, მოგეხსენებათ ვინც გერმანიის ავადსახსენებელი კანცლერი, რომელიც ხვდება ინგლისის პრემიერ-მინისტრს, ართმევს მას ხელს და ამ შეხვედრაზე, რომელიც შედგა 1938 წელს, ისინი შეთანხმდნენ, რომ იქნებოდა კაცთა შორის სათნოება და მშვიდობა და ასე ვთქვათ, ეს ამ ერებს შეეძლოთ ერთმანეთის ნდობა. ამის მერე რაც მოხდა, ყველამ კარგად ვიცით, ხო? იმიტომ რომ რეალურად ეს რიტუალები და რაღაც სიმბოლიკა არ განაპირობებს ნდობას, ეს არის უბრალოდ ასე ვთქვათ, შირმა. ეხლა კიდევ ერთი სიმბოლო, რაც ხშირად არ განაპირობებს ნდობას, თუმცა ამის სიმბოლო არის არის ეს საკურცილო ბეჭდები, ხო, ანუ რაღაც ნდობას სიცოცხლის ბოლომდე და ასე შემდეგ, რაც ხშირ შემთხვევაში არ მუშაობს, ხო, როგორც ვიცით. სტატისტიკა ამას გვეუბნება. ეხლა აქედან გამომდინარე, გავიხსენოთ ცნობილი ამერიკელი პრეზიდენტი რონალდ რეიგანის სიტყვები, რომელიც მას ესეთი რუსული ფრაზა დავირაინო პრავირაი გადათარგმნა, თქვა რომ trust but verify, ანუ ენდე, მაგრამ შეამოწმე. ეს ეყენებდა ამ მიდგომას საბჭოთა იმპერიასთან საურთიერთოდ და ხშირად გორბაჩოვთან შეხვედრების დროს ამას ახსენებდა ხოლმე. ეს მიდგომა საბჭოთა იმპერიასთან და ზოგადად რუსულ იმპერიასთან რომ სწორია, ჩვენ რეიგანისგან არ გვესწავლება, მაგრამ მას ჰქონდა ესეთი მიდგომა და ეხლა აქ პრობლემა რაშია, რა თქმა უნდა, ენდე, მაგრამ შეამოწმე, კი ბატონო, მაგრამ ეს შემოწმება ღირს ძალიან ძვირი, ხო? ანუ მუდმივად ყველას შემოწმება და ყველას გადამოწმებად ადამიანებს, ბიზნესებს, ინდივიდებს უჯდებათ ძალიან ძვირი, ხო? და ეს ცხოვრებაში ძალიან ბევრ დამატებით პრობლემას აჩენს. მაგალითად, თუ გავიხსენებთ 2001 წლის 9 სექტემბერს და 11 სექტემბრის მოვლენებს, ეს არის მემორიალი, რომელიც გაკეთდა იმ სავაჭრო ცენტრის ადგილას, რომელიც ტერორისტული აქტის შედეგად იქნა აფეთქებული.
და ამის შემდეგ ამერიკის მთავრობამ, რომელიც ისედაც ძალიან მრავალ ასეულ მილიარდს ხარჯავს უსაფრთხოებაზე, სამხედრო თემებზე და ასე შემდეგ, დაამატა ერთი პატარა სააგენტო, რომლის მიზანი იყო მხოლოდ აი პროცესის გაუმჯობესება, რომელიც ამოწმებს ადამიანებს, როდესაც ისინი აეროპორტში, ასე თქვათ, გადიან ამ შემოწმებას. და მხოლოდ ამ პატარა სააგენტოს ბიუჯეტი იყო დაახლოებით 8 მილიარდი დოლარი. ანუ საქართველოს ბიუჯეტთან მიმართებაში რომ გადავიყვანოთ, გამოდის რომ ის ამ პატარა სააგენტოს წლიური ბიუჯეტი აღემატებოდა საქართველოს ბიუჯეტს. ანუ ხა წარმოიდგინეთ რა ხდება ადამიანები რომ ენდობოდნენ ერთმანეთს და ჩვენ და ამერიკას არ ჭირდებოდეს ამ სააგენტოს ქონა და თქვათ ეს ფული ჩვენთვის მოეცა ყოველწლიურად, ჩვენ შეგვიძლია გადასახადები საერთოდ არ გადაგვეხადა, ხო? ანუ ჩვენ ფაქტიურად გადასახადებს ვიხდით, იმიტომ რომ ადამიანები ერთმანეთს არ ენდობიან, ვისჯებით ყველა ამისთვის. და ეს რა თქმა უნდა უტრირებულად. ხო. ეხლა ამიტომ ბიზნესები ცდილობენ ყველანაირად რომ რაღაც ეს ნდობა შექმნან, ნდობა მომხმარებლებში, ნდობა პარტნიორებში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ხვდებიან რომ ეს ნდობა დეფიციტური რესურსია და თან არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი. ანუ თავიდან განვიხილავთ ისეთ მეთოდებს, რომლებსაც ისინი იყენებენ, ასე ვთქვათ, თავის შესაფუთად, ხო, ბიზნესები და მათში, ასე ვთქვათ, მომუშავე ადამიანები. ერთ-ერთი მაგალითი არის ეგრეთ წოდებული MBA, ანუ ინგლისური აბრევიატურა გამოვიყენე, იმიტომ რომ ქართული ეს არ გამოიყენება, ანუ ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრატურა, ხო? ელიტარული მაგისტრატურები, რომლებიც ღირს 100,000-ობით და 10,000-ობით ფუნტი, ევრო თუ დოლარი. ეხლა რა თქმა უნდა, იქ ძალიან ბევრ ამას გასწავლიან, ისე არ გამიგოთ, რომ თქვათ, რაღაც სკეპტიკურად ვიყურებთ, მაგრამ ძირითადი ბენეფიტი, სარგებელი, რასაც იღებს ადამიანი ასეთი მაგისტრატურისგან არის, რომ მის მიმართ უსაზღვროდ იზრდება ნდობა. ნდობა დამსაქმებლის, ნდობა კლიენტის და ასე შემდეგ. ანუ ეს მთელი სისტემა აგებული არის იმაზე, რომ ისედაც ძალიან წარმატებული და მაგარი ადამიანები უბრალოდ უკეთესად შეიფუთონ. ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ძვირფასი მაგისტრატურის გარეშე ძალიან წარმატებულები და ეფექტურები იქნებოდნენ, მაგრამ ის რომ მათ ეს თქვათ MBA დაამთავრეს, ამის გამო ისინი კიდევ უფრო მეტ სანდოობით სარგებლობენ ხალხში და მათ მიმართ ეს რაღაც ნდობა ძალიან იზრდება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მეთოდი ნდობის გასაზრდელად არის უნიფორმა. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ეს იქნება ბიზნესი, იქნება არმია, იქნება თუ სხვა, ანუ ჩვენ თანამშრომლებს ვაცმევთ რაღაცა დრეს კოდის მიხედვით, ხო, თქვა სასტუმროში თავისებურად აცვიათ, ბანკში თავისებურად აცვიათ და ასე შემდეგ. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვქნით რაღაც განწყობას, რომ ანუ რისი მაღალი პროფესიონალიზმის და კომპეტენციის, ხო? ამიტომ არის რომ თქვა თქვენ რომ მიდიხართ თქვა ფილიალში რომელიმე ბანკის, იქ ხვდებათ რაღაც განსაკუთრებულად ჩაცმული ადამიანი და არა ისე ჩაცმული, როგორც მას შეიძლება თქვა უნდოდეს. ესეც ვიცით რომ გავრცელებული მეთოდია. ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითრწმენა და დომინაცია. ანუ ზოგადად ფსიქოლოგებს აქვთ ეს თემა შესწავლილი, რომ ადამიანები ენდობიან დომინანტ ადამიანებს და თავის თავში დარწმუნებულ ადამიანებს, ეს ალბათ რაღაც ევოლუციური ფაქტორებიდან გამომდინარე არის. ხშირ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს იმას, რომ სწორ ადამიანს ვირჩევთ, ვისაც უნდა ვენდოთ და ეს განსაკუთრებით კარგად პოლიტიკაში ჩანს ხოლმე, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მაგრამ ესეა. ჩვენ მიდრეკილი ვართ იმისკენ, რომ ვენდოთ დომინანტ თავის თავში დარწმუნებულ ხალხს და ამიტომ სწორედ თქვათ ლიდერებს, ბიზნეს ლიდერებს, ისევე როგორც პოლიტიკურ ლიდერებს ასწავლიან თქვათ იგივე ჟესტიკულაცია და ასე შემდეგ, როგორ უნდა გამოიყენონ იმისთვის, რომ გამოჩნდნენ დომინანტები. და კიდევ ერთი ცოტა ისეთი სასაცილო მეთოდი არის ლათინიზმების გამოყენება, რომ გამოჩნდე უფრო კომპეტენტური და შესაბამისად უფრო სანდო, ხო? მაგალითად, ძალიან ბევრი მაგალითია, ხა უბრალოდ ყველასაკ რა თქმა უნდა არ მოვიყვანდი. ერთ-ერთი არის აი ჰარვარდის სლოგანი არის მაგალითად veritas, ანუ სიმართლე, თქვათ ამერიკის საზღვაო ქვეითების არის semper fidelis, ანუ ყოველთვის ერთგული. NASA, ad astra per aspera, ანუ სიძნელეების გადალახვით ვარსკვლავებისკენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ თუ ნახავთ საქართველოში თქვათ გაგახსენებათ ძალიან ბევრი კომპანია, რომელიც ლათინურ დასახელებას იყენებს, ან სლოგანს იყენებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გამოიყენება იმისთვის, რომ შეიქმნას განწყობა, რომ ეს კომპანია არის სანდო, ანუ ლათინური როგორც რაღაც ძველი ენა და რაღაც სიბიზნესთან ასოცირებული ენა, ჩვენ ამას ვიწებებთ და ვქმნით განწყობას, რომ ჩვენ ვართ უფრო სანდო.
თუმცა ეს ყველაფერი არის კოსმეტიკა. ანუ ეს არის ეფექტური, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად, მაგრამ ეს არის კოსმეტიკა. და რაც უფრო დრო გადის და მომხმარებლები ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, ყოველდღიურად დიდი დოზით იღებენ, მათი ამ ყველა მეთოდოლოგიის მიმართ მათი სკეპსისი იზრდება. ანუ რაც უფრო მზად არის მომხმარებელი და რაც უფრო ბევრი სერვისი აქვს მიღებული, ამ ყველაფერს ის უფრო ადვილად ფილტრავს და ბლოკავს. მე არ ვამბობ, რომ ეს ეფექტური მეთოდები არ არის, ჯერჯერობით ისე მუშაობს, მაგრამ მაინც ნელ-ნელა უნდა გავითვალისწინოთ, რომ მათ რახან მომავალზე ორიენტირებულები ვართ, ეს ყველაფერი საკმარისი არ არის და არ იქნება. ეხლა ამიტომ რაღაც სხვა გვჭირდება ვიპოვოთ იმისთვის, რომ თქვათ მომხმარებელთან გქონდეს გრძელვადიანი ნდობა. პრინციპში მთავარი ბიზნეს და მომხმარებელს შორის არის მოლოდინების სტაბილური გამართლება. ანუ როგორც ამ პატერნში არის ნაჩვენები, ერთი და იგივე რაღაც რომ მეორდება, მომხმარებელს თქვენგან ჭირდება, რომ ყოველთვის მოლოდინი გაუმართლოთ, თუნდაც ეს იყოს თქვათ არ იყოს ძალიან აღმართოვანებელი ან არ იყოს საოცარი სერვისი, მაგრამ იყოს ერთნაირად კარგი სერვისი, ერთნაირად კარგი მომსახურება. ეს ერთნაირობა რატო არის მნიშვნელოვანი რა? რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ვიცით, რომ აი ადამიანებს უყვართ სიახლე, ადამიანებს უყვართ სიურპრიზები, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მათ ძალიან უყვართ და ამას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ ადამიანებს პირველ რიგში რაც ჭირდება თქვენგან, რომ გენდოთ თვალდახუჭული. აი ეს ქართული გამოთქმა ძალიან კარგად ასახავს იმას, რაც ჭირდება ადამიანს ბიზნესისგან. იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა მნიშვნელოვანი ბიზნესი ვიყოთ, ხომ? ადამიანი მიდრეკილი არის იმისკენ, რომ როდესაც ამოარჩევს რაღაცა კარგ სერვისს, მაგალითად ნახა კარგი სასტუმრო, ნახა კარგი ბანკი, ნახა კარგი მაღაზია. შემდეგ მიენდოს ამ მაღაზიას ამ ბანკს და აღარ დახარჯოს ყოველ ჯერზე დრო იმისთვის, რომ შეაფასოს ალტერნატივები. ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევაძლევინოთ ადამიანს დაზოგოს ფიქრი. ანუ წარმოიდგინეთ ეგეთი რაღაცა, ყოველდღიურად თქვენ იღებთ უამრავ გადაწყვეტილებას. დილით როდესაც დგებით, დაწყებული იქიდან ლოგინიდან რომელი ფეხი ჩამოწიოთ პირველად და უამრავი სხვა ესეთი მინი გადაწყვეტილება, რომელსაც თქვენი ტვინი იღებს. ეხლა ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიიღება ავტომატურად, ისე რომ თქვენ საერთოდ არ აანალიზებთ ამას. მაგალითად, როდესაც თქვენ მანქანის ტარება დაიწყეთ პირველად, თქვენ ალბათ ყოველ მოძრაობაზე ფიქრობთ, ხო, ეხლა სიჩქარე უნდა გადავრთო, ეხლა თქვათ უნდა რაღაც მაჭუტო ჩავრთო და ასე შემდეგ. ეხლა ამიტომ თავიდან რთული იყო, თქვათ თუნდაც მუსიკის აწევა დაწევა, ხო, როდესაც ავტომობილის მართვას წqabდით, მაგრამ მე როდესაც შეეჩვიეთ უკვე ავტომობილის მართვას, ყველაფერი გადავიდა ავტომატიზმში. ანუ ეს არის ტვინის ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ შეძლების დაგვარად ბევრი რამე მე გადავიყვანო ავტომატიზმში და არ დავკარგო და არ დავხარჯო ჩემი ცნობიერი რესურსი. იმიტომ რომ ადამიანის ტვინის, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს, მისი, ასე ვთქვათ, ცნობიერი რესურსი არის ძალიან შეზღუდული. მე არ შემიძლია ერთდროულად ბევრ რამეზე ვიფიქრო. ეხლა კი ამბობენ, რომ თქვათ, ქალებს უფრო შეუძლიათ მალტიტასკინგი და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ქალი იქნება ეს თქვაცი, ძალიან შეზღუდულია ეს რესურსი, ანუ მე ცნობიერად რაზე შემიძლია ვიფიქრო ერთდროულად. ამიტომ ჩვენი ტვინი არის ესე აწყობილი, რომ რაც შეიძლება ყველაფერი მე უნდა გადავყარო ავტომატიზმში. შესაბამისად, მე ნდობა რას მაძლევს? პირველ რიგში იმას მაძლევს, რომ მე შემიძლია უკვე შენ რეიგანივით აღარ შეგამოწმო. ანუ trust and verify ძალიან ძნელია. ხო, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე მე რომ მაგალითად ვყიდულობ პურს, მე თუ დავიწყე იმ მაღაზიის გამოკვლევა, აბა ეხა შენ პური საიდან შემოგაქ, აბა ძველი ხო არ არის, აბა ეს ხო არ არის, აბა ის ხო არ არის. მე თუ ვიცი რომ მაგალითად თონაში ჩავდივარ და ყოველთვის ახალი პური მხვდება, მე უკვე აღარც ვფიქრობ სხვა თონაში წასვლას, ხო? ეს რას იწვევს? ეს ერთის ხრივ ძალიან პრაქტიკულ და მნიშვნელოვან სარგებელს, რასაც თქვენ ბიზნესს გაძლევთ. რა არის, რომ თქვენი კლიენტი ხდება უკვე ნაკლებად მიმღებლური კონკურენტის, ასე თქვათ, ფოჩიანი კამფეტებისადმი, ხო? თქვათ 5% დაგიკელი, 10% დაიკელი. შესაბამისად, თქვენ აღარ გიწევთ აყოლა ამ საფასო ომში. იმიტომ რომ ის 5% და 10% არ უღირს ადამიანს სანდოობად და არ უღირს იმად, რომ კიდე თავიდან დაფიქრდეს იმაზე, ეხლა თქვათ, ამ თონეში წასვლა ჯობია თუ იმ თონეში, ამ სასტუმროში თუ იმ სასტუმროში. იმიტომ რომ თქვენგან იღებს მუდმივად ერთნაირ მისი მოლოდინების შესაბამის სერვისს და აღარ ჭირდება დაფიქრება, რომელ სასტუმროში წავიდეს, თავის დროს ხარჯავს იმაზე, რაც მის ცხოვრებისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის.
ეხლა რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველასთვის ჩვენი ბიზნესი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხშირად ბიზნესის ფლობელები არა აქვს მნიშვნელობა ეს პატარა თონია თუ უზარმაზარი მულტინაციონალური ბანკი ვარდებიან ესეთ ხიბლში რომ მათი ბიზნესი გონიათ სხვებისთვისაც ისეთივე მნიშვნელოვანი როგორც მათთვის არის და აქ მე ყოველთვის ვიხსენებ ხოლმე ესეთ ცნობილ პოლონელ მეცნიერს კოპერნიკს რომელმაც თქვა რომ სამყარო არ ტრიალებს ანუ დედამიწის გარშემო არამედ არის ჰელიოცენტრული და პლანეტები ტრიალებს მზის გარშემო როგორც სამყარო არ ტრიალებს დედამიწის გარშემო ისევე ადამიანის ცხოვრება არ ტრიალებს თქვენი კომპანიის გარშემო რამდენადაც მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს თქვენი კომპანია რამდენადაც დიდ ვარსკვლავს არ უნდა წარმოადგენდეთ იმ თანავარსკვლავებში რომელიც ადამიანს გარშემო არ კრავს მისთვის ის არის მაინც პატარა ნაწილი თავის ცხოვრებიდან ეს ეხება ყველა კომპანიას აბსოლუტურად მათ შორის Starbucks-საც რომელიც დღეს არაერთხელ ვახსენეთ იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად გვაქვს უამრავი სხვა პრობლემა გადასაჭრელი და არ გვაქვს დრო იმისა რომ ვიფიქროთ რომ ეხლა მე ყოველდღე ყავას ადდავლიო რომელ ბანკომატს მივაკითხო და ასე შემდეგ მე მინდა რომ ეს ყველაფერი მქონდეს გადატანილი ავტომატიზმში ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ჩვენ კარგად გვესმოდეს რომ ჩვენთვის კი არის ბიზნესი ჩვენი ბიზნესი მთელი ჩვენი ცხოვრების თემა მაგრამ კლიენტისთვის ის არის ძალიან პატარა საკითხი იმიტომ რომ იმ მომენტში როდესაც ის თქვა ბანკში მოდის ან კვილის პასტას ყიდულობს ის ამ მომენტში ფიქრობს იმაზე რომ პირობითად არ ვიცი ქმარს ეჩხუბა სამსახურში პრობლემები აქვს ბარსელონამ წააგო და ასე შემდეგ იმას ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ემოციური საკითხები უტრიალებს თავში ვიდრე პირობითად კოლგეიტი არჩიოს თუ ბლენდამეტი ამიტომ ეს ყველაფერი მან უნდა რომ გადაიტანოს ავტომატიზმში და ავტომატიზმში ვერ გადაიტანს თუ თქვენგან არ ექნება ნდობა და თუ არ შეიძლება რომ ამ რეიგანის პრინციპს გადაუხუროს და ეს ენდე მაგრამ შეამოწმეს მომენტი მოაცილოს ეხლა ზოგადად ნდობის გაჩენაში ერთ-ერთი პრობლემა რომელიც არსებობს არის ინტერესთა კონფლიქტი იმიტომ რომ ადამიანი ფიქრობს როგორ განსაკუთრებით აი ბანკებთან მიმართებაში აქვს ხოლმე ეს დამოკიდებულება რომ აი ეხლა შენ გინდა ჩემგან ჩემი ფული ხო ანუ ჩვენი ინტერესები არ ემთხოვა მე მინდა რომ შენგან მაქსიმალურად იაფად ვიყიდო ნუ იაფში ამ შემთხვევაში იგულისხმება ყველაფერი ფული დრო და ასე შემდეგ მაქსიმალურად იაფად მივიღო რაც მე მჭირდება და შენ გინდა რომ მე მაქსიმალურად ბევრი გამომართვა აქედან გამომდინარე ჩვენ რა თქმა უნდა ინტერესთა კონფლიქტი გვაქვს და შესაბამისად მე შენ ვერ გენდობი იმიტომ რომ ჩვენ თუ ინტერესთა კონფლიქტი გვაქვს მაშინ შენ არანაირი ინტერესში არ შედის ჩემი ინტერესების გათვალისწინება ხო ეხლა აქ მნიშვნელოვანი რა არის რომ ადამიანებს დავანახოთ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის მათთან გრძელვადიანი ურთიერთობა ანუ ჩვენი ინტერესი ის კი არის რომ დღეს მაქსიმალურად თქვათ ცივი და გამხმარი შოთის პურები შევასაღოთ და დღევანდელი გაყიდვები გავზავდოთ და მე თავში ქვაუხლია არა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის რომ ის ადამიანი მუდმივად ჩვენთან ბრუნდებოდეს ხო იმიტომ რომ არსებობს სხვა კვლევები რომ თქვათ ლოიალური და უკვე შეჩეული კლიენტის მომსახურება უფრო იაფია მათი ხელმეორედ მოსაყვანად არ გვჭირდება მუდმივად რაღაც ფასდაკლებების და მარკეტინგული კამპანიების წარმოება და თან ეს ის ხალხია ვინც რეალურად ჩვენზე დადებითად ლაპარაკობს ხო დღეს დავიკლოთ ლარი და ასე თქვათ ის ალეგორიულად თქვათ თავი გავიტეხოთ ვიდრე სახელი გავიტეხოთ და დღეს იმ დამატებითი ლარის გულისთვის ურთიერთობა გავიფუჭოთ კლიენტთან ანუ ჩვენ ადამიანს ნაუხსნათ რომ ჩვენ გვინდა თქვენთან გრძელვადიანი ურთიერთობა და ამაში ჩვენი ინტერესები ემთხოვა მოდი შევთანხმდეთ იმაზე რომ ჩვენი საერთო ინტერესი არის გრძელვადიანი თანამშრომლობა და გრძელვადიანი ურთიერთსარგებლის მოტანა ეხლა Starbucks-ის მაგალითი ძალიან კარგი იყო ეს არ შეგვითანხმებია ნამდვილად მაგრამ აი რაც ითქვა ძალიან კარგი მაგალითია რომ მიუხედავად იმისა რომ თქვა შეიძლება ინგლისელებმა არასწორად დააჯარიმეს ხო და ეხლა 22 მილიონი ფუნტი ყოველთვის დიდი ფულია რაც არ უნდა დიდი კომპანია იყოს და დაიწყეს თავიდან დავა ხო პირველი რეაქცია იყო რომ მოდი ეხლა რატო უნდა შევარჩინოთ მე მივხვდნენ ისინი რომ ამით ისინი კარგავდნენ მომხმარებლის დობას იმიტომ რომ მომხმარებელს გაუშვდა ესეთი დამოკიდებულება რომ ეს ეხლა ჩემი ბიუჯეტიდან ასე თქვა სლენგი რო გამოვიყავოთ ფულს ჟოშკავს ესე იგი მე ამასთან ყავას აღარ დავლევ ამიტომ მივხვდნენ რომ ისევ და ისევ იმ მომხმარებელთან გრძელვადიანი ურთიერთობა უფრო ღირებულია ვიდრე 22 მილიონი ფუნტი და თავის გადაწყვეტილება შეცვალეს ანუ ეს არის კარგი მაგალითი იმისი რომ აი ეს ურთიერთობა და გრძელვადიან ურთიერთობას დამყარებული ბიზნესი არის სწორედ
სწორი მოდელი დღესდღეობით და ეს არის ის გზა, რომელიც მუშაობს და არ არის ვთქვათ ეს მხოლოდ რაღაცა ლამაზი ფრაზები, რომელიც მარკეტინგის წიგნებში წერია. ხო, ანუ ესე იგი ბოლოს ვიტყვი იმას, რომ ნებისმიერი ბიზნესი იქნება ეს თუ ინდივიდი, ჩვენ ყველა ვცხოვრობთ საზოგადოებაში. ანუ როგორც ვთქვათ, კერძო ადამიანი მე ან თქვენ ვერ იქნებით ცალკე წარმატებული, ხო? თუ თქვათ ჩვენი ქვეყანა არ განვითარდა, ჩვენი საზოგადოება არ განვითარდა, ისევე ვერ იქნება ვერც ერთი ბიზნესი წარმატებული საზოგადოების წარმატების გარეშე. ანუ თანამედროვე მიდგომა ეს არის, რომ თქვათ იქნება ეს Starbucks-ი, იქნება ეს თიბისი, თუ ნებისმიერი სხვა თქვენი კომპანია, რომ ჩვენ ვართ საზოგადოების ნაწილი და ჩვენ ერთად ყველა ვაშენებთ უკეთეს მოვალს, სადაც ჩვენც უფრო მდიდრები ვიქნებით და თქვენც უფრო მდიდრები იქნებით, ხო? ანუ იგივე ბანკის ინტერესია არის, რომ თქვათ კლიენტები მაქსიმალურად გამდიდრდნენ და კლიენტის ინტერესია არის, რომ ბანკი ასე თქვათ ხელი შეუწყოს და გრძელვადიანი პარტნიორობა შეთავაზოს. ანუ აქ არის სწორედ ის გასაღები იმ რაღაც წარმატებული ურთიერთობის, რომელთაც თქვათ ყველა ვისარგებლებთ. ეხლა Starbucks მაგალითი კიდე რატო არის მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებამ აიძულა Starbucks რომ მოქცეულიყო რაღაცნაირად. ანუ საზოგადოებას რო არ მოეთხოვა მისგან 62 მილიონის გადახდა, ის არ გადაიხდიდა, ხო? ანუ აქ არის ორმხრივი გზა, ეხლა თავიდან ადოლფ ჰიტლერი ვაჩვენე და თქვათ 40-იან წლებში ბევრი დღესდღეობით პოპულარული და ისეთი წარმატებული გერმანული ბრენდი ძალიან თავისუფლად თანამშრომლობდა გერმანულ ნაცისტურ რეჟიმთან, ხო? იმიტომ რომ მაშინ ეს გერმანიაში არ იყო პრობლემა. დღესდღეობით რა თქმა უნდა თანამშრომლობა კი არის, ნებისმიერი გაკვირით მოხსენიებაც კი ნებისმიერი ბრენდისთვის იქნება დამღუპელი. რატო? იმიტომ რომ საზოგადოება შეიცვალა და საზოგადოება მოთხოვა ბიზნესს, რომ ის გამხდარიყო სხვანაირი. მეორე მხრივ რა თქმა უნდა გასაგებია, რომ დიდი ბიზნესები მათ შეუძლიათ თვითონ იყვნენ ფლაგმანები და რაღაცეები თვითონ შეცვალონ. ხო, ანუ საზოგადოებას ასე თქვათ უკარნახონ ის თუ რა არის სწორი მუშაობის მეთოდი და სწორი ასე თქვათ თანაცხოვრების მეთოდი და ამას უკვე ეს დიდი ბრენდები აკეთებენ და იმიტომ ეხმაურებიან თქვათ სხვადასხვა თანამედროვე ტენდენციებს, როგორც არის თქვათ ადამიანთა უფლებები და ასე შემდეგ და უბრალოდ პროდუქტს არ ყიდიან, იმიტომ რომ მათ იციან, რომ ასე ისინი უფრო მჭიდრო კავშირს დაამყარებენ საზოგადოებასთან. ეს არის წრე ერთგვარი. რომელ წრეშიც ჩვენ თუ ვითანამშრომლებთ და ჩვენ თუ გვექნება ნდობა ჩვენსა და მომხმარებელს შორის და ჩვენ თუ გვექნება გათვლა გრძელვადიან პერსპექტივაში, ყველა მოვიგებთ და იქნება როგორც ფრანგები ამბობენ, ძმობა, ერთობა, თავისუფლება.